სასწრაფო რომ მე ვერაფერს ვერ ვშველი 39 სიცხეები შეიძლება 40-ზე წავიდეს სიცხე ხოლმე ისე ძაა ცუდად არის რომ ჩაშირკებული აქ ხოლმე ყელი ისე მდგომარეობაშია ხოლმე ექიმმა მითხრა რომ უნდა ჩაუტარო გამოკლებებიო იმიტომ რომ წონაში არ იმატებს 11 თვიდან არის 11 კილო 11 თვიდან არის 75 სანტიმეტრი და ეს არ შეიძლება საშუალება რა მაქვს რომ გაუკეთო ეს გამოკლებები რა სჭირდება ჩემ შვილს წამის ყიდვის საშუალება მაქვს პამპერსის ყიდვის საშუალებაც არ მაქვს ხე შეიძლება ისე გავიდეს რომ ერთი ნატეხი პური ვერ ჭამოს არ ჩემ შვილმა და არ ჩვენ ობიანი პური მქონდა ჩაეში ჩავულვე და ის ვაჭამე რომ შიოთ ჩემ მეუღლესაც არავინ არ აყავს არც ნათესავი არც მშობლები არც დაძმა რომ ვინმე დაგვიდგეს გვერდში და დაგვეხმარს როგორც ვიცი ძუძუწოვიარე დამტოვეს ბავშთა სახლში რაც მე გამოვიარე ის არ მინდა რომ გამოიარო სამბავში მინდა რომ სიტფო და სიყვარული არ მოაგო ჩვენი ბინა მიწა ჩვენი არაფერი არ გაგვარჩნია ჩვენში ძალიან რთულია ესეთ პირობებში რომ ზრდი ბავშვს ძალიან რთულია ღამეებს ვათელებ რომ ბავშვი არ შეუძრეს. აგერ მაცივარი გამოაღო გუშინ ჩემმა მეუღლემ და თავგვიდადიო და მაცივარში. დავიჭირე და მოვკალე. ჩემ მეუღლემ მუშაობს ახლა ხერფას 400 ლარს იღებს მეტი არა. საქონელს მისდევს 8 საათიდან 6 საათამდეა. მინდორშია. იმიტომ მოგმართეთ რომ მეთქი იქრება და დაგვეხმაროს მეთის წყალობით იქრება და რამე გამოვიდეს და ჩემ პატარას დაეხმარო. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.